ისრაელში საქართველოს საელჩო ჩვენი ქვეყნის მოქალაქეების საყურადღებოდ ინფორმაციას ავრცელებს არსებული სიტუაციის გათვალისწინებით, როდესაც უსაფრთხოების გარემო რთულია და შეიძლება სწრაფად შეიცვალოს. საელჩო მოქალაქეებს აუცილებელ ნაბიჯებს ახსენებს. წითელი განგაშის სიგნალის ჩართვის შემდეგ აუცილებელია დაიცვათ ადგილობრივი ხელისუფლების ინსტრუქციები, მათ შორის თავშესაფრის მოძებნასთან დაკავშირებით. გაფრთხილებთ, რომ ადგილობრივი მთავრობის რეკომენდაციებით დაუშვებელია შენობის შესასვლელებში მოქალაქეების გაჩერება. განგაშის სიგნალის დასრულებიდან 10 წუთის შემდგომ სხვა ინსტრუქციის არარსებობის შემთხვევაში შეგიძლიათ დატოვოთ შენობა. დაუშვებელია ჩამოგდებულ საფრენ აპარატთან ან სხვა მსგავს ობიექტთან მიახლოება. ასეთი არსებობის შემთხვევაში აცნობეთ პოლიციას. ტურისტული მიზნით ისრაელში მყოფმა პირებმა განგაშის სიგნალის არსებობის შემთხვევაში თავი უნდა შეიკავონ სასტუმროდან გასვლისგან და ტურისტულ ობიექტებზე გადაადგილებისგან. მოერდეთ ყველა თავშეყრის ადგილებს. წერია ოფიციალურ განცხადებაში, რომელიც საელჩომ გაავრცელა.